დადუდა სადაა დადუდა დადუდა. აი. დიდი კალი. კავა დავლიათ? კავა. ისხმება, ისხმება. კავა. კავა. პუ. ყველაზე მეტად ცხენები უყვართ. ვებხვიდიდი. ბოდიში, პო, ძალიან მწუხვარ. კიდე სადაა დე, კალი? ჩახტა. ჩახტა. როგორ ამბობს დე, ცხენი როგორ ამბობს? გადავშალოთ. ხაჭაპური გავაფიცხეთ ახლა მე და დათუთამ, რომელიც გუშინ გამოვაცხეთ, მივირთმევთ, ვისაუზმებთ. ამ პერიოდში არის ყველი ზუსტად ისეთი გემრიელი და ცხიმიანი, როგორიც მე ძალიან მიყვარს და გუშინ ხაჭაპური რო გამოვაცხვე, ცხიმი დუღდა და გადმოდიოდა, ვისაც ჩვენი ყველი არ გაგისინჯავ, დღეს გამოვგზავნეთ ზუსტად 20 ოქტომბერია დღეს. ჩამოვა ისევ გლდანშიც და თემქაზეც, მაღაზიები ზუსტი მისამართები არის ჩემს პირველივე ვიდეოში ჩემს გვერდზე, საკონტაქტოც არის, დაარეკეთ. იქნება თუ არა კიდევ დარჩენილი, სანამ თქვენ მიხვალთ, გაიგებთ. წავიდეთ და ეხა ვჭამოთ, გაგრილდებოდა უკვე.